نيويورك آرت إكسبو دا وينيتسيس بيينالي اسم საერთაშორისო სახელოვნებო სივრცეების ჩამონათვალია სადაც تكلا ميلادزم საქართველოს წარადგინა ასეთი პრესტიჟული სახელწოდებების ჩამოთვლის შემდეგ ალბათ რთული წარმოსადგენია რომ ეს წარმატებები თვითნასწავლ მხატვარს ეკუთვნის რომლის შემოქმედება ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანია تكلا ميلادزه ახლა სულ რაღაც 21 წლისაა და ინგლისში ესექსის უნივერსიტეტში ხელოვნებისგან განსხვავებულ სფეროში ბიზნესისა და მენეჯმენტის მიმართულებით სწავლობს თავისუფალ დროს კი მთლიანად ხატვას უთმობს სწორედ მის სახელს უკავშირდება მხატვრობაში 18 წლის ასაკში შექმნილი ახალი მიმდინარეობა რომელსაც ხელოვნებად მცოდნეებმა მონოტონიზმი ანუ ერთი ფერის მიმდინარეობა უწოდეს სიახლეების ძიებისას ფერწერული ტილოების ერთ-ერთ სერიაზე მუშაობა თეკლა მელაძემ მხოლოდ ერთი ფერით ოქროსფერით და მისგან მიღებული შუქჩრდილებით გადაწყვიტა ტილოდან საღებავის მასა რამდენიმე სანტიმეტრით გამოწია ისე რომ შეინარჩუნა გამოსახულება რამაც ბარელიეფური ფორმის ფიგურები შექმნა ტექნიკის სიახლემ და საღებავის ჩერჩევის თავისებურებამ მაშინვე ყურადღება მიიქცია და მოხიბლა ბიენალეს ადმინისტრაცია და დარწმუნებული ვარ მისი შემოქმედებით ჩვენი მაყურებელიც მოიხიბლება შობაში ხატვის მხრივ ესეთი მიდრეკილებაც არ მქონდა. ჩაულებრო სკოლაში ვსწავლობდი, როგორც საგანი და აქაც ნიშნებს ისე ვიღებდი, რომ აი ხატრი დაწერილი. მაშინ ვერ წარმოიდგენდა, რომ სწორედ ხატვა იქნებოდა ის, რაც ცხოვრებაში ყველაზე დიდ წარმატებას მოუტანდა. 13 წლის იყო, როდესაც ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოში მოხვდა. ფუნჯთან და მოლბერთთან მხატვრის ურთიერთობამ თეკლა მელაძეზე იმდენად ძლიერი შთაბეჭდილება მოახდინა, რომ იმ დღესვე გადაწყვიტა მხატვარი გამხდარიყო. მშობლებთან ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოდან როგორც კი გამოვედით, თქვი, რომ მეც მინდა ვხატო როგორც ბატონი ზურა და ეს, ну, რა თქმა უნდა, სასაცილოდ მიიღეს, იმიტომ რომ პატარა ვიყავი და ბატონი ზურა მაშინ 86 წლის იყო და ის ძალიან დიდი ხანი სწავლობდა, ასე ამდონებდა რომ ისულიყო და მაინც არ გავჩერდი და ბოლოს მივახციე ჩემსას და მიყიდე საღებავები, ტილო. კიდევ ერთი დიდი წარმატება მის ცხოვრებაში მოლოდინზე გაცილებით სწრაფად მოვიდა. ნიუ-იორკის საგამოფენო სივრციდან რამდენიმე წელში ვენეციის ბიენალეზე აღმოჩნდა და 19 წლის ასაკში მისი შემოქმედებით ხელოვნების საერთაშორისო წრეებიც აალაპარაკა. ჩემს ოქროსფერ გამოფენაზე იყო ერთ-ერთი ხელოვნებაც ცოდნა თუ არ ვცდები იყო ფრანგი ან იტალიელი ჩვეულებრივად გამოფენის დამთვალიერებლად ჩემ რამდენიმე თვეში ვიღებ მეილზე მოწვევას თქვენ მიწვეული ხართ ვენეციის 58 ბიენალეზე პარალელურ პროგრამაში და ნუ თავიდან ცოტა გამიკვირდა თან ვერც მიხვდი იმიტომ რომ ჩემ დასაბრწმუნდა არ ვიცოდი რა იყო ვენეციის ბიენალე ნუ რა ამიხსნას რომ ფაქტობრივად ეს არის როგორც ოსკარი მხატვრობაში ოღონდ ნუ მე რომ მივხვდი რაღაც არადეკვატურ სიტუაციაში აღმოჩნდი ქუჩებში საკუთარ პოსტერს ბანერს ხედავ სადაც ჩემი სახელი და გვარი აწერია წარმოუდგენელი იყო ჩემთვის მართლა არ მეჯერო იმ წამომდე სანამ არ შევედი დარბაზში და დავინახე ჩემი ნამუშევრები ნამდვილად რომ ეკიდა ეს არც ღაპარია და არც ფილმის სიუჟეტი. ეს თეკლა მელაძის რეალური ამბავია. ნიჭითა და მონდომებით ახდენილი ოცნებების ამბავი, რომელიც კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ ცხოვრებაში შეუძლებელი არაფერია და რომ წარმოუდგენელი ოცნებებიც შესაძლოა ერთ დღეს რეალობად იქცეს. არტისტის ნამუშევრები ვიხილეთ ახლა თეკლა მელაძის ძალიან დიდი მადლობა თამთა ხონყაძეს როგორც ყოველთვის საინტერესო არტისტებს გვაცნობს და წარმატება უნდა უსურვოთ რა თქმა უნდა ხელოვანებს ახლა რეკლამის დრო გვაქვს რეკლამა